ერთი ისტორია მინდა გამოვცემ, როდესაც ადამიანთა სევ და წარავლი და მწერალთა კავშირში კონცერტი კრიტიკის კანცეცში გაატარეს ეს მართლაც ბრწყინვალე რომანი. ფილმი გადაიღო და ფილმაც ასევე კრიტიკა დაიმსახურა. დამეთანხმებით ავთქვათ, რომ უსაფრთხო კრიტიკა, იმიტომ რომ ასეთი ჟანრის არც რომანი და არც ფილმი მეგონი არ არსებობს საქართველოში, კი არა მსოფლიოშიც არ არსებობს და ამისი დასტური იყო სულ მალევე აი ამ კრიტიკიდან იტალიაში ქალაქ მეზაროში გამართულ საერთაშორისო კინოფესტივალზე, რომელსაც ესწრებოდნენ მსოფლიო კინორეჟისორ, მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნების კინორეჟისორები. ფილმმა იყო მთავარი პრიზი. მთელი დარბაზი ფერზე ამდარი უკრავდა ტაშს ადამიანთა სევდას, რომელიც საქართველოში გააკრიტიკეს. Мария абсолютно чисто отнесла в сигзуге аспекты, что Годердис шемокметева зубже арши сам шлевицки гахадесо. Убрало арамчневнен мас. Маграм, амас хели арши ушлия, имаши ро, картвели хавхиствис, Годерди სიცოცხლეშიც და ახლა კიდევ უფრო მეტად უსაყვარლესი და უდიდესი მწერალი ყოფილიყო. გოდერძი ერთნაირად გასაგებია. მეორე, მესამე კლასელი ბავშვებისთვის, ვისაც სასწავლად წაუკითხეს და ერთნაირად საყვარელია უფროსებისთვისაც და გასაგებიც. ბატონ ირაკლი კრიკონსკი უზარელდა, რომ გოდერძის ურთულესი ფილოსოფია ჰქონდა და სწორედ იმაში მდგომარეობს მისი გენიალობა, რომ მას შეეძლო უბრალო მარტივი, სადა და ლამაზი ქართული ქალის თავისი რთული ფილოსოფია მიეტანა მსმენელამდე, იეტანა მკითხველამდე და მისთვის დაეხატა საოცრად მართალი სახეებიო. როგორ ახერხებდა ამას ერთ ადამიანში, თავად ალანა მოხუბერიძემ თქვა, რომ პატარა ბიჭი რომ იყო კონერგი სტუდენტი, რომ როცა ჩაირიცხა თეატრალურ ინსტიტუტში, ამათის ისტორიაც ისიტყველა, რომ ქალბატონმა ლანამ და აზრებია კონერგის წევრობა უწუნებდა და უწუნებდა სცენარებს. აბარ გარდაყო და მე ჩვენი ეს ნახაც ის ჯაში დაბეჭდილი თავისი მოთხრობები კონერგზე და ქალბატონი ლანა ამბობდა, გაოცებული ვიყავდი უბრალოდ, საიდან ჰქონდა ამ პატარა ბიჭს ასეთი ფანტაზია, საიდან მოჰქონდა ეს სახეები, არილეოდნენ პერსონაჟები, არილეოდა ის სიუჟეტები, რასაც ის აღწერდა თავის მოთხრობებში და ყველაზე მთავარი რაიყო ისე რა არის, რომ იმდენად მართალი სახეები შექმნა გოდერძემ, იმდენად სრულთა სახეები შექმნა, რომ უჩნდება ადამიანს კითხვა, როგორ რანაირად ეს ყველაფერი ის თავის თავში ატარებდა თვითონ გულს, თავის გულის გულში ატარებდა მათ დარდსა და სიხარულს, მათ ტკივილს. თვითონ იყო მაქსინაიც, ბერიც, ჯუნაც, გამიხარდა და თვითონ იყო მთელი საქართველოს დარდების შემგროვებელი იყო გოდერძი. როდესაც კითხე ერთხელ ძალიან ცუდად იყო და რატოა რომ ასეო, რატოა და მეოთხარი ამდენი გმირების, ფილმების, მოთხრობების, რომანების ყველასი დარდი და ვარაკი შეხუძე გადაატარებული და ისე მართალი ხარ რომ იქნა და თავისე ბოლო ფრაზაში იცით ყველაფრის კანდიდი და ფილმში გავედა გოდერძის ბოლო დაბადების დღეზე მადლენა უჩიგავას გადაკეთილი კადრი იქამბობს, რომ ყველა ტკივილი ჩემი ხალხისა გულზე გავატარე და გული მაქვს ცუდად, რომ არ მინდა სიტყვა გამოიძებდეს. უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა მარიას, ჩემს მეგობარს. ძალიან დიდი წარმატებები მინდა უსრო ამზადე და ყველა ლიტერატორს, ყველა კვლევას მინდა ვთხოვა, რომ შეუერთდეს აი ამ საქმეს, აი ამ მოღვაწეობას, რაც ჩვენმა მაიკომ ასეთი დიდი სიყვარულით გააკეთა. მინდა ვთხოვა თარგმნელებს, თუ კი ვინმე ბრძანდება დარბაზში, ან თუ კი ვინმე სანმიბარე სიტყვა, თარგმნა გოდერძი ჩოხელი, იმიტომ რომ მის შემოქმედებას მართლაც არა
σαζόνι. Κοντά τη σοπλίο που τα ίσχυροντε, η μητρόφα μη σαζόνι, σοπλίο το ίσχυρο σε ραβιτά, κλασικόση. Μη άρεσε η διάσκεψη τη στιγμή. Τσούχερ, σωστά. Κοιτούλοπτη, ρεγιστόρ, κότσα καμπάνα τη τέλειο, ήταν η κασέτρα γάτσε άμπροστο. Με ο σεντιμενταλούρι ανταμιένει, άρα παραμόγραμμα, πολλοδρόσο, ράματ σεντράω, ράματ Τάζε τρέμει μόνο εσύ, ο κοντεύτη ο Χέρι, να τζάμε με δύο. Αν του είναι η άμεση, μισό ρόλο τρέμει με δύο δάο, με μάσο, σοπλίο, τζέρνο, πίσω, κορυφαίρι, μπορεί να πάμε με δύο. Νούσε με σύνδε, βάδα μία με δύο, πάνω προ τα μισή σαχαρή δάο, πάνω. Με μία ρόλο, κάνα τρέμει σπέρο σαν να μία με δύο, τα ίδια με δύο, μη σφαίρο σιτσάρι. Κάρτο, αφού δεν κάρτο, εφαίρο σαν ζωτά. Τα ενδιαφέρεστηνε τα σασχόλου σαχαρτουανελοεύσια, τώρα που ήταν μεγάλο το μαζέμα, πάρουσα και τσένω τα καούζα αυτούτ, κοντεύτες τις μοτροπέψτε. Είμαι τον πρώτο. Του που ήταν βάσταλο της σιγουάνουγε, του που ήταν βάσταλο του πλησιτμένα, βάσταλο του σαμψόπλουση, μίτσις, βάλαχης, τσίς, μίτσις σιγουάνουγε, βάσταλο. Έσπαιδα πέρι, κοντεύτες σιγητό. Τα μήτωπα, Ζερβαζάνι με πληθυρώμα, ρομερίς τα ούπερμα ούτα κατά ήταν, τα καλύτερα προβλώμαζε. Τι δημάρχημα, κάμε τους αντάσεις. Κάσα που πρέπει να μάθω κάμε τα ούτα, ήρθαν πιο βλέπει ο Αδάμιας, κοντεύτης με κοπάς, ρομερίς, Μάριας, Γουέρτσι, Έδγα, αμτσίκης, κάμε τους έτσι σάκμεση, πάτους, άκρο τζικλάους, ρομερίς, τσάλια με πάρτα, Κόβελτης, Σνάρα, Κιούματ, Tá um churro elétrico, gás, ímpsa, tá um churro elétrico, dê demais um churro elétrico.